Табулас გადამღებ ჯგუფს უკრაინის უშიშროებისა და საიმიგრაციო სამსახურის თანამშრომლებმა დღეს ქვეყნის დატოვება მოსთხოვეს. Როგორც ტაბულას ჟურნალისტი კიევიდან იტყობინება, მათ ზეპირი ფორმით აუხსნეს, რომ ქვეყანა ერთი დღის განმავლობაში უნდა დატოვონ, რადგან მასობრივ არეულობებში მონაწილეობის საბაბით უკრაინაში შესულა ეკრძალებათ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჟურნალისტებს უშიშროების თანამშრომლები ქვეყნიდან დეპორტით დაემუქრნენ. Დღეს დილით ჩვენ ტაბულას გადამღებ ჯგუფს სასტუმროში გვესტუმრნენ უკრაინის სახელმწიფო უშიშროების და საიმიგრაციო სამსახურის წარმომადგენლები. მათ განგვიცხადეს, რომ ჩვენ ამიერიდან აკრძალული გვაქვს შემოსვლა უკრაინის ტერიტორიაზე. გარდა ამისა, ჩვენ მაქსიმალურად მალე, სასურველია ერთი დღის ვადაში უნდა დავტოვოთ ქვეყნის ტერიტორია. ამის მიზეზად მათ დაასახელეს ის მოვლენები, რაც ხდება ამჟამად კიევში. მათ განაცხადეს, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები და ჩვენმა მონაწილეობამ შეიძლება ამ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს ხელი შეუწყოს. მათი თქმით, დადგენილება ამის შესახებ გამოიტანა სახელმწიფო უშიშროების სამსახურის პირველმა მოადგილემ და მან მოაწერა ხელი, თუმცა მათ უარი თქვეს წერილობითი დადგენილების ჩვენებაზე. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ შევასრულებთ ამ მოთხოვნას, მათ თქვეს, რომ შესაძლოა ჩვენს მიმართ გამოყენებული იქნას იზოლებითი ღონისძიებები. უკრაინაში ტაბულას გადამღები ჯგუფისთვის უშიშროებისა და საიმიგრაციო სამსახურების მიერ ქვეყნის დატოვების მოთხოვნასთან დაკავშირებით დღესვე ტაბულას დირექტორმა სპეციალური განცხადება გააკეთა. თამარ ჩერგოლეიშვილმა საქართველოს ხელისუფლებას რეაგირებისკენ მოუწოდა და საგარეო საქმეთა სამინისტროს თხოვა დაუკავშირდეს უკრაინის მთავრობას, რათა ტაბულას ჟურნალისტებს უკრაინაში პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი არ შეეშალოთ. ტაბულა მე მისი დირექტორი და ზოგადად ტაბულა საქართველოს ხელისუფლებას, უფრო სწორად საგარეო უწყებას სთხოვს, რომ რეაგირება მოახდინოს და პრინციპული პოზიცია დაიკავოს თავის უკრაინელ კოლეგებთან და უკრაინელ კოლეგებს მოსთხოვოს, რომ ქართულ ჟურნალისტებს არ შეეშალოთ ხელი პროფესიული მოვალეობების განხორციელებაში და დაიცვას მათი უფლებები. გარკვეულწილად ნათელი გახადოს, რომ საქართველო, ქართული სახელმწიფო, საქართველოს მთავრობა ქართული ჟურნალისტების უფლებებს დაიცავს ნებისმიერ ტერიტორიაზე, იქნება ეს უკრაინა თუ საქართველო თუ რომელიმე სხვა ქვეყანა. ტაბულას დირექტორის მიმართვის შემდეგ დიმიტრი ავალიანს უკრაინაში საქართველოს საელჩოდან დაუკავშირდნენ. საქართველოს კონსულის განცხადებით ტაბულას ჟურნალისტ უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს. აღნიშნა დაკავშირებით, რომელსაც რომ ინფორმაციის მიღებისთანავე საოცრო აქტიური საერთო საკითხის დარღვევაში თუ რა მოხდა დილით, დაირკვა რომ მიღებული ინფორმაციის დაირკვა რომ ის ადამიანები, რომლებიც შეხვდნენ და ესაუბრნენ ბატონ დიმიტრი ავალიანს, ამბობენ, რომ საუბარი იყო მხოლოდ რეკომენდაციაზე, რომ დაეძლევა ქვეყანა, მათი უსაფრთხოება გამომდინარე შესაძლო პროვოკაციების პროვოკაციებთან დაკავშირებით. ამასთან იძულებული ქვეყნის დატოვებას საუბარი არ ყოფილა. შეიძლება კონტაქტზე ვარ ბატონ დიმიტრი ავალიანთან, მას ნებისმიერ როლში დაუკავშირდება, როგორც მე, ასევე ბატონ ელს. მოგმართო დახმარების თქმა, თუ ერთადერთი აუცილებლად დარჩა, დატოვოს მას გაუწევს კონკრეტული კარგული დახმარება. ტაბულას ჟურნალისტმა უშიშროების და საიმიგრაციო სამსახურის თანამშრომლებთან საუბარი ტელეფონზე ჩაწერა. ჟურნალისტის деятельность, командировка. Так. Видя кого телеканала, чи видя кого видання? Телекомпанія Табула. Табула. Активно документировані каким-то документом на працю влаштування території України, для сняв, для журналістів туди. То есть каким документом должно быть документировано? Аккредитация. Аккредитации имеют только в штабе народного сопротивления. Аверяне Дмитрий. Вам? Ну, от этого числа. Да, вид сегодняшнего. Вид какого? Вид сегодняшнего? Да, вид 10-го. 10-го числа вам было закрыто въезд на территорию Украины. С сегодняшнего числа? Да. Да. Вы принимаете участь о... У огляді, ви перебуваєте на майданах та інших людях. Що може, за інформацією, що ви, можливо, спонукаєте тоді, що може спочинити масові заворушення на території України? Правильно сказати, це навіть просьба, не просьба, тому що якщо ви добровольно не покинете територію України, придеться... Депортувати. Да. Вы мне даете срок на то, чтобы покинуть территорию Украины? Ну, как бы, да, то есть желательно его, ну, кратчайший срок покинуть.
Ukrainis ushishroebisa da saimigratsio samsakhuris tanamshromlebis motkhovnas tabulas jurnalistebma erti dglis vadashi datovon Kievi, rada sitqvisa da informatsiis komitetis tamjdomarets ekhmaureba. Nikolai Tomenkos tkmit es khmedeba Ukrainis mtavrobis politikis natsilia da miznat informatsiuli vakuumis shekhmnas isakhavs. Მე ვფიქრობ, რომ ეს უკრაინის მთავრობის ოპერაციის ნაწილია, რათა ობიექტური ინფორმაციის გავრცელება შეამციროს. ახლა უკრაინის მედიაზეც ხორციელდება თავდასხმა. ეს იმ პოლიტიკის ნაწილია, რის გამოც სხვა ქვეყნების მედიამ არ იცოდა აქციების დაწყებამდე რეალურად რა ხდებოდა უკრაინაში. უკრაინის ხელისუფლებას კარგად ესმის, რომ საქართველოსა და უკრაინის ურთიერთობა ტრადიციულად მეგობრულია და რომ საქართველოში განიცდიან იმას, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ მიმდინარე მოვლენების შესახებ სრული ინფორმაცია ის გავრცელებას ხელი შეუშალო. მე როგორც რადას სიტყვისა და ინფორმაციის თავისუფლების კომიტეტის თავმჯდომარე, არა გაკურვებული, არამედ შოკირებულიც კი ვარ, როგორ შეიძლება ჟურნალისტებმა მოახერხონ მასობრივი პროტესტის ორგანიზება უკრაინაში. ეს იგივეა, რომ თქვენ მაგალითად ტაილანდში არეულობის მოწყობა დაგაბრალონ. მე დაუკავშირდები უსაფრთხოების სამსახურს, რათა გავარკვიო, რა ლოგიკით დაასკვნეს, რომ ჟურნალისტები პროტესტის ორგანიზებაში მონაწილეობენ. მუქარის მიუხედავად ტაბულას გადამგები ჯგუფი კიევში რჩება და განაგრძობს უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გაშუქებას.